პოეტ ჯარისკაცს, რა მოგწერო ნუ გეშად ახლა. ან რა გიამბო საიმედო გასახარამბად. გითხრა დაღლილ ვაზს რომ შეაწყდა ცრემლის მძივები, რომ ცხრა კარასაც გაუხშირდა როხის სიზმრები, რომ მთებზე ხშირად წვება ახლა ავი ღრუბელი და აპრილებსაც აღარ მოაქვთ ნაზი სურნელი, რომ თუშის ქალი არ მიყვება წყაროსკენ ბილიკს, რომ თეთრ ვარდებსაც დაუკარგავს ეშხი და ხიბლი, რომ ნატყვიარში არ იფენენ ბიჭები ბალახს, ზღაპრულ მოყმეზე რომ არ ყვება არავინ ამბავს, რომ გაზაფხული აღარაა იმ ხვითოს ფერი, შენ რომ დატოვე და იმედი რომ გქონდა ბევრი და მაინც მოგვწე ბაღში ყვავის ნუშის ხეები, ქარი ყოფილა ურჩი ფოთლის თურმე მრჩეველი. აგურის ქალი თავის რჩეულს ისევ რომ გელის და ნაოჭებმა დაუფარა ის ბროლის ყელი. ბრძოლამ დაგვღალა ქარის წისქვილთან, ამასაც მოგვწე. მაგრამ ზღაპრები ოქროს თმიანზე არ გვინდა მორჩეს. პოეტ ჯარისკაცს რა მოგწერო გასახარამბად, ჩვენი ცხოვრება ახლა უფრო წააგავს სარკაზმს..